მოგესალმებით, მე ვარ ნატო შათირიშვილი. ჩვენ ვიწყებთ მეცხრე კლასის ბიოლოგიის გაკვეთილების ციკლს. დღემდელი ჩვენი გაკვეთილის თემა ეხება ევოლუციურ თეორიას. თქვენ გარშემო უამრავი სხვადასხვა ორგანიზმი არსებობს. როგორია ისინი, რატოა ისინი ასეთი მრავალფეროვანი? Arsebobs mcenareebi, arsebobs uamravi tskhoveli da arsebobs aseve organizmebi romlebits tavisi zomis gamo titkmis archanan eseni aria mikroorganizmebi metsnierebma aghceres mcenareta 9 milioni da tskhovelta milion 9 sakheoba randomimi 1000 mikroorganizmi ismis erti zalyan zaintereso shekitkhva რამ განაპირობა ცოცხალ ორგანიზმთა ასეთი დიდი მრავალფეროვნება? ამ შეკითხვას ერთი საინტერესო პასუხი აქვს. ევოლუცია. რა არის ევოლუცია? სიტყვა რას ნიშნავს ევოლუცია? ევოლუცია ლათინური სიტყვაა და ცვლილებას ნიშნავს. ხოლო ბიოლოგიური ევოლუცია ცოცხალ ორგანიზმთა ორგანული იგივე ორგანული სამყაროს განვითარებას ეწოდება. ბიოლოგიური ევოლუციას აქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი შედეგი. ერთ-ერთი შედეგი არის ახალ სახეობათა წარმოქმნა. რას ნიშნავს ახალ სახეობათა წარმოქმნა? ეს ნიშნავს, რომ დედამიწაზე არსებული ევოლუციის პროცესში წარმოიშვა დედამიწაზე არსებული უამრავი სახეობა. მათ შორის ბევრი მათგანი უკვე ამოწყვეტილია. ბევრი მათგანი არსებობს, ბევრი მათგანი შეუსწავლელია. რას ნიშნავს შეგუებულობა? ნებისმიერი ორგანიზმი შეგუებულია იმ საარსებო გარემოს, რომელშიც ის ცხოვრობს. ასევე ევოლუციის შედეგი არის ორგანიზაციის დონის გართულება. მოდი განვიხილოთ, რას ნიშნავს ორგანიზაციის დონის გართულება. ორგანიზაციის დონის გართულება ნიშნავს, რომ არსებობს დაბალ განვითარებული ორგანიზმები და არსებობს მაღალ განვითარებული ორგანიზმები. კერძოდ, აი ერთუჯრედიანი ორგანიზმები უფრო დაბალ განვითარებულია და არა მარტო ერთუჯრედიანები, ხოლო ცოცხალ სამყაროში, მცენარეთა სამყაროში ფარულთესლოვანი ან ყვავილოვანი მცენარეები მაღალ განვითარებულ მცენარეებად ორგანიზმებად ითვლება, ცხოველებიდან ფრინველები და ძუძუმწოვრები ასევე მაღალ განვითარებული ორგანიზმები არიან. მეცნიერები დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდნენ აეხსნათ ევოლუციის შედეგები. აეხსნათ, რატომ არის ასე დიდი მრავალფეროვნება ცოცხალ ორგანიზმთა? აიხსნათ, რამ გამოიწვია შეგუებულობა? და სწავლულები და მეცნიერები სხვადასხვა თეორიებს თავაზობდნენ კაცობრიობას. თუმცა პირველი ევოლუციური თეორია, სრულყოფილი ევოლუციური თეორია მოგვაწოდა ფრანგმა მეცნიერმა ჟან-ბატისტ ლამარკმა. იგი შეეცადა აიხსნა ორგანული სამყაროს მრავალფეროვნება და შეეცადა ასევე აიხსნა შეგუებულობის წარმოშობი მიზეზები. ევოლუციის მამოძრავებელ ფაქტორებად ჟან-ბატის ლამარკი მიიჩნევდა ორგანიზმის სწრაფვას გართულებისაკენ, ანუ სრულყოფისაკენ, რასაც მან გრადაცია უწოდა. ხოლო მეორე ფაქტორი ევოლუციისა, ეს არის გარემო პირობების გავლენა ორგანიზმზე. გრადაცია ნიშნავს ორგანიზმების გართულებას მარტივიდან რთულისაკენ. ხოლო მეცნიერი ფიქრობდა, რომ აი ამ გართულებას არღვევს გარემო პირობები და ორგანიზმები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან. ჟან-ბატისტ ლამარკმა ასევე შემოიღო დებულება, რომ იგი თვლიდა, რომ ორგანო, რომელსაც ორგანიზმი
ავარჯიშებს ვითარდება, ხოლო ორგანო, რომელსაც ორგანიზმი არ ავარჯიშებს, ხრება და კნინდება და ხრება. Მაგალითად, ის ამბობდა, რომ თხუნელა თვალების არარსებობა გამპირობებულია იმით, რომ თხუნელას თვალებს ისეთ გარემოში ცხოვრობს, რომ არ ჭირდება თვალები. Ამიტომ თხუნელას თვალები ნელ-ნელა დაკნინდა და დაქრა. Ასევე ხსნის ის გველებში კიდურების არარსებობას. Ხოლო თუ ორგანო ფუნქციონირებს და მას ორგანიზმი ავარჯიშებს, ასეთი ორგანოს განვითარება ხდება. განვიხილოთ, როგორ ხსნიდა ლამარკი ჟირაფების გრძელ კისერს. Იგი ამბობდა, რომ სავანაში ჟირაფების წინაპრები გახდნენ იძულებული საკვები მოეპოვებინათ ხის ხიდან, ანუ მათ ხის ფოთლებით უნდა ეკვებათ და შესაბამისად იძულებული იყვნენ კისერის ვარჯიშის შედეგად დაეგრძელებინათ კისერი, რომ მიწვდომოდნენ ხის მაღალ ტოტებს. Მაგრამ ორი ასეთი ჟირაფის შეჯვარების შედეგად დაიბადებოდა ჟირაფი, რომელსაც გრძელი კისერი ექნებოდა. Აი, ეს არ არის სწორი დებულება, რადგან ვარჯიშის შედეგად წარმოქმნილი ნიშანთვისება მემკვიდრობით არ გადაეცემა. Და შესაბამისად ეს ვერ იქნებოდა ჟირაფების კისრის დაგრძელების მიზეზი. მიუხედავად იმისა, რომ ლამარკმა ვერ მოახერხა აეხსნა ორგანული სამყაროს მრავალფეროვნება და შეგუებულობის ჩამოყალიბების მიზეზები, მას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მის თეორიას, რადგან იგი პირველი თეორია იყო, სრულყოფილი ევოლუციური თეორია იყო და აღიარებდა ორგანული სამყაროს განვითარებას მარტივიდან რთული ორგანიზმებისაკენ. მეცნიერი, რომელმაც მოგვაწოდა ევოლუციური თეორია, რომელიც ხსნის ევოლუციის შედეგებს, იყო ინგლისელი დიდი მოაზროვნე ჩარლზ დარვინი. დარვინის ევოლუციური თეორია, თეორიის ჩამოყალიბებას ხელი შეუწყო ქვეყანამ, რომელშიც ის დაიბადა და მოღვაწეობდა, ეს იყო იმ პერიოდის ინგლისი. იგი იყო კაპიტალისტური ქვეყანა, ძალიან განვითარებული, სადაც განვითარებული იყო კულტურა, ხელოვნება, შესაბამისად მეცნიერება, სელექცია, სოფლის მეურნეობა და დარვინის თვალწინ უამრავი ჯიშების გამოყვანა ხდებოდა. მოდი დავაკვირდეთ ჩვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებს. თქვენ აუცილებლად გაარჩევთ მათ ერთმანეთისაგან, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ადამიანი გავს მშობელს. რა გავიხსენოთ, რა ნიშნებით გავს ადამიანი მშობელს? რა არის ეს? რა განაპირობებს ადამიანისა და ადამიანის მსგავსებას მშობელთან? თქვენ ეს უკვე ისწავლეთ, ეს არის მემკვიდრეობითობა. რა ბიოლოგიური პროცესია იგი? იგი ყველა ცოცხალი ორგანიზმისთვის დამახასიათებელი ბიოლოგიური პროცესია. ეს არის ნიშანთვისების და განვითარების თავისებურებების გადაცემა, რომელიც უზრუნველყოფს სახეობის ფარგლებში ინდივიდთა მსგავსებას. მაგრამ თქვენ ვერ აღმოაჩენთ დედამიწაზე ზუსტ 102 ერთნაირ ადამიანს. თუ გამონაკლისი შეიძლება იყოს იდენტური ტყუპები, თუმცა ასლები არც ისინი არიან. რამ გამოიწვია ეს განსხვავება ინდივიდებს შორის? ინდივიდებს შორის ამ განსხვავებას იწვევს ასევე ბიოლოგიური პროცესი, რომელიც ყველა ცოცხალ ორგანიზმს ახასიათებს, ეს არის ცვალებადობა. თქვენ უკვე იცით, რომ არსებობს როგორც მემკვიდრული ცვალებადობა, ასევე არამემკვიდრული, ანუ მოდიფიკაციური ცვალებადობა. აი, არამემკვიდრული ცვალებადობა
მოდიფიკაციური ცვალებადობა შობლიდან შთამომავლობას არ გადაეცემა და ახლა უკვე ნათელია ლამარკის ევოლუციური თეორიიდან გამომდინარე. რატომ ვერ ახსნა მან ევოლუციის შედეგები? ის შეძენილ ნიშანთვისებათა მემკვიდრეობას თვლიდა ევოლუციის ფაქტორად, რომ შეძენილი ნიშანთვისება გადაეცემა მემკვიდრეობით. თქვენ უკვე იცით, რომ შეძენილი ნიშანთვისება მემკვიდრეობით არ გადაეცემა, ხოლო მემკვიდრეობით გადაეცემა რომელიც ცვალებადობა, მემკვიდრული ცვალებადობა, რომელიც იწვევს გენოტიპის შეცვლას ან ახალი გენოტიპის ჩამოყალიბებას, თუ გავიხსენებთ კომბინაციურ ცვალებადობას. ეს დარვინმა არ იცოდა, მაგრამ მან ძალიან საინტერესო რამ შენიშნა ცხოველებში, შენიშნა მცენარეებშიც, ცოცხალ ორგანიზმებს, შენიშნა, რომ რაღაც პატარა ცვლილებები ჰქონდა და ეს ცვლილებები იყო მემკვიდრული. სანამ დარვინი ევოლუციურ თეორიას შექმნიდა, მანამ დააკვირდა, როგორ ხდებოდა იმ პერიოდის ინგლისში ჯიშების გამოყვანა. ინგლისში გამოყავდათ ტრედების, ძაღლების და სხვა ძალიან ბევრი ორგანიზმის ჯიშები. ეს ჯიშები ემსახურებოდა ადამიანის ინტერესებს, მათ სურვილებს და დააკვირდა, როგორ გამოყავდათ ჯიში. ჯიშის მიხედვით ადამიანი ჯგუფში ან ჯოგში ირჩევს რაღაც გარკვეული ნიშანთვისების მქონე ინდივიდს, რომელსაც ამრავლებს და სულ რაღაც 15-20-ობაში იზღებულობდა სრულიად განსხვავებული რაღაც ნიშანთვისების მქონე ინდივიდს. და დარვინმა შეისწავლა ჯიშთა ევოლუცია და მან ჯიშთა ევოლუციის მამოძრავებელი ფაქტორები შემდეგნაირად ჩამოაყალიბა. ჯიშთა ევოლუციას იწვევს მემკვიდრეობა, ცვალებადობა და ხელოვნური გადარჩევა. ხელოვნური გადარჩევა, ეს არის ადამიანის მოქმედების შედეგი. და მან იფიქრა, რომ იგივე პროცესი ხომ არ ხდება ბუნებაშიც. ანუ ის, რაც ხდება ხელოვნური გადარჩევის დროს, ზუსტად ისევე ხარ ხდება ველურ ბუნებაში. აი, ჩვენ ამ საკითხებს როგორ ხსნის ჩარლზ დარვინი სახეობის წარმოშობას და შეგუებულობის წარმოშობას, განვიხილავთ შემდგომი გაკვეთილების პროცესში. ჩვენ დღეს განვიხილეთ ლამარკის ევოლუციური თეორია, განვიხილეთ რა წარმოდგენა, როგორი წარმოდგენა ჰქონდა ჩარლზ დარვინს ჯიშთა ევოლუციის შესახებ და აი ახლა კი გადავიდეთ დავალების განხილვაზე. მე თქვენ მოგცემთ ინსტრუქციას, როგორ უნდა შეასრულოთ დავალება. დავალებად გექნებათ რამდენიმე კითხვა, რომელსაც თქვენ გასცემთ პასუხს. ერთ-ერთი კითხვა არის ასეთი: რა არის ლამარკის თეორიის მიხედვით ევოლუციის მამოძრავებელი ძალები? რატომ ვერ ახსნა ლამარკმა სახეობათა მრავალფეროვნება და შეგუებულობის ჩამოყალიბება და რა არის დარვინის თეორიის მიხედვით ჯიშთა ევოლუციის მამოძრავებელი ძალები? გარდა ამისა, თქვენ დავალებად გექნებათ ფილმის ყურება, რომელიც გავა ჩვენი ეთერით შაბათს 1 საათზე. ამ ფილმს ჰქვია ლურჯი პლანეტა. თქვენ ეს ფილმი გამოგადგებათ შემდგომი დავალებების შესასრულებლად. გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისათვის.